Vagzelept gamoshvebas Amerikis elchis Kelly Degnanis gamosamshvidobebeli preskonferentsia. Diplomatma sakartveloshi mushaobis periodi sheajama da jurnalistebis shekitkhobs upasukha. Ra kitkhobi daisoa da rogori iqo pasukhebi amas Megi Narsavidze gvetqvis. Მიმდინარე პოლიტიკური საკითხები და საქართველოს ამერიკას შორის არსებული ურთიერთობა იყო დღეს მედიის ინტერესის საგანი. კელი დეგნანს ვკითხეთ თუ რატომ ჭიანურდება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიცაა ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმება და პირდაპირი ავიამიმოსვლა. კელი დეგნანის განცხადებით, პირდაპირ ფრენასთან დაკავშირებით საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის პროგრესი არსებობს. პროცესის გაჭიანურებას კი ელჩი პანდემიის შემდგომ პერიოდს უკავშირებს. რაც შეეხება თავისუფალ ვაჭრობას, მისი განმარტებით ამ მიმდინარეობს მუშაობა და როგორც დეგნანმა აღნიშნა, ხელშეკრულება ორივე ქვეყნისთვის სასარგებლო უნდა იყოს. Progresia პირდაპირ ფრენებთან დაკავშირებით ამაზე მუშაობა იყო COVID-ამდე. Მოგეხსენებათ COVID-ის პანდემიის დროს ავიაკომპანიების ინდუსტრია, ავიამიმოსვლის ინდუსტრია შეიცვალა, სრულად მოდელი შეიცვალა, მოგვიწია დასაწყისში დაბრუნება, მოგვეძებნა ის ავიაკომპანია, რომელიც დაინტერესებული იქნებოდა და ამ მიმართულებით რეგულარულ ოპერაციებს წამოიწყებდა. Მუშაობთ კვლავ, ვისაც უფრენია ამერიკის შეერთებულ შტატებში დაადასტურებს, რამდენად კარგი იქნებოდა პირდაპირი ფრენა ამერიკასა და საქართველოს შორის. Bunăbrăvia საქართველოსთვისაც კარგია, როცა აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ბაზრის სრული გახსნა ხდება. Ზოგჯერ ეს საქართველოსთვის სასარგებლოა, ზოგჯერ კი მეორე ქვეყნისთვის არის სასარგებლო. Ამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს ისეთი ხელშეწყობა, რომელიც საქართველოსთვისაც და ამერიკისთვისაც სასარგებლო იქნება. Თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების გარეშეც ქართულ და ამერიკულ კომპანიებს შორის შესანიშნავი ურთიერთობებია. Kelly Degnanმა კიდევ ერთხელ ისაუბრა ელექტრონულ არჩევნებზე. Მისი განმარტებით, ელექტრონული სისტემა არაა სრულად დაცული და ამერიკის მაგალითი მოიყვანა. Აუცილებელია საგანმანათლებლო კამპანიის ჩატარება. Დარწმუნებული ვარ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია მაქსიმუმს გააკეთებს მომდევნო თვეებში, რომ მოახდინოს საზოგადოების ინფორმირება. ელექტრონული არჩევნები არ არის 100%-ით დამცველი. Გვინახავს სხვა ქვეყნებში, სადაც იყენებენ ელექტრონულ არჩევნებს. Ჩვენი ქვეყნის ჩათვლით, ზოგიერთ ქვეყანაში გარკვეული გამოცდილების შემდეგ გადაწყვიტეს, რომ არ არის ეს საუკეთესო, რადგან მას გარკვეული შეზღუდვები ახლავს. Ამიტომ ინფორმირება მოსახლეობის თუ როგორ მუშაობს ეს ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ შემდეგი არჩევნები წარიმართოს სირთულეების გარეშე, რომ არ იყოს შეფერხებები და ტექნიკური ხარვესები. Მართალ პარტიაში დღეს განმარტეს თუ რატომ არაა სწორი საქართველოსში დანერგილი ელექტრონული ტექნოლოგიების შედარება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ასევე დეგნანს შეახსენეს, რომ სწორედ ის იყო საქართველოში ხმის მიცემის ელექტრონული სისტემის დანერგვის ინიციატორი. Სამართლობის პიკია, იმიტომ რომ ელექტრონული არჩევნები, მათ შორის პროპორციული არჩევნები, ეს სწორედ ის თემაა, რომელსაც ოპოზიცია და საზოგადოების დიდი ნაწილი ითხოვდა. დიდი ნაწილი, მაგრამ არა ყველა და არა უმრავლესობა. Მაგრამ რახან ეს გაკეთდა, ეს ნაბიჯი გადაიდგა, ისეთი შტაბიშვილება რჩება, რომ გაყალბების წინაპირობის, საფუძვლის ან მექანიზმის არარსებობა გარკვეულ დისკომფორტს უქმნის ოპოზიციას, რომ აღარ ექნებათ დაბრალების საშუალება, თუ კი არჩევნები იქნება ელექტრონული. Უშუალოდ ქალბატონი ელჩი, და მე კარგად მახსოვს ძალიან, ჩართული იყო პირდაპირ ელექტრონული არჩევნების დამკვიდრების საქმეში ჩვენთან საქართველოში. Მახსოვს ეს ამბავი, რომ ეს ქალბატონი ელჩი მოგვიწოდებდა ამისკენ, გავიდა ერთი წელი, ახლა ამბობს, რომ თითქოს აი შეერთებულ შტატებშიც არის პრობლემა ამის. შეერთებულ შტატებში ამის პრობლემა კი არ არის ელექტრონული წესით არჩევნებში. შეერთებულ შტატებში პრობლემა იყო ფოსტით გაგზავნილი ხმების. Kelly Degnanმა შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, რომ მისთვის დიდი პატივი იყო საქართველოში ელჩის თანამდებობაზე მუშაობა. Მან კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს ჩვენი ქვეყნის არჩევანს გახდეს ევროკავშირისა და ნატოს წევრი. Პირდაპირ ეთერში მეგი ნარსავიძე საუბრობდა.